რამდენიმე წლიანი გამოცდილებამ გახა ამჟამად ვარ უფრო სიმასწავლელი. ონლაინ ვატარებ მაღალმთიან რეგიონში გაკვეთილებს საღამო საათებში, დილის საათებში, ქალაქის სკოლაში. ხშირად არის ანუ პრობლემა, როცა ბავშვი ვერ გერთვება და შემდეგ აღმოჩნდება, რომ მიზეზი იყო ის, რომ ოჯახმა ვერ გადაიხადა საბავშვო გადასახადი თავის დროზე რა. ჭირს კავშირგაბმულობა. კავშირგაბმულობა, მაგალითად, მოსწავლე ვერ შემოვიდა და მე მჭირდებოდა თქვა დამერეკარ. ანუ ტელეფონი არიჭერს ხშირად. ფინანსური პრობლემაა მაღალმთიან სოფლებში, მაგალითად, ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით ეს ტარიფი საკმაოდ მაღალი ტარიფია და ვფიქრობ, რომ ესეც ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ თქვა ბავშვებს შეიძლება არ მიეწოდოთ სრულყოფილი განათლება ონლაინ სწავლების დროს. ზოგჯერ ხმის ჩართვა პრობლემა. ზოგჯერ ეს არის პრობლემა იმის გამო, რომ ტექნიკა არ უწყობს ხელს. ზოგჯერ თქვა ბავშვ არ უნდა ვიდეო კამერის ჩართვა სხვადასხვა რიგი პრობლემების გამო. ერთი ასეთი პრობლემა იყო ჩემს პერიოდში, ჩემი სწავლების პერიოდში, რომ ბავშვი ვერ ჩამერთო და რამდენიმე დღის შემდეგ, როცა უკვე მოახერხა ჩართვა, პრობლემა ის აღმოჩნდა, რომ დროზე ვერ ჩართო სააბონენტო რა, სააბონენტო გადასახადი ვერ გადაიხადა დროზე და ამის გამო რამდენიმე დღე მოუწია გაცდენა ონლაინ სწავლების დროს. ახლა ბოლო პერიოდში იყო ის, რომ შუახევში და ხულოში ძალიან დიდი თოვლი მოვიდა, ამის გამო დაზიანდა ელექტროგადამცემი ბოძები რაღაცები და უსინათლობის გამო ერთი კვირა ბავშვები ვერ ჩამერცნენ საგაკვეთილო პროცესში. ფიქრობ, განსაკუთრებით უნდა იაქტიურონ მასწავლებლებმა ვაქცინაციის კუთხით. საკუთარ თავსაც არ ჩავაგდებ საფრთხეში და არც იმ გარემოს და მოსწავლეებს, რომელთანაც დიდი შეხება გვაქვს. ცოტა შიშის ფაქტორი იყო ჩემი მხრივ, ცოტა შიშის ფაქტორი იყო, მაგრამ ჩემი მეგობრების და ძალიან ახლო ადამიანების დახმარებით მე ეს შიში დავძლიე, გავიკეთე და ამის მერე ძალიან უსაფრთხოდ გრძნობდი და უგრძნობ კიდეც თავს.